თემა, რომელთაც ჩვენ დღეს გადაცემას ვიწყებთ, ფიქრობ არის ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური. სექტემბერი კიბოს შესახებ ცნობიერების ამაღლების თვეა და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ 21 საუკუნეში კიბო აღარაა განაჩენი ადამიანებისათვის, თუ მისი დიაგნოსტირება ნაადრევ ეტაპზე მოხდა. ბევრ სხვა გამოწვევასთან ერთად ონკოლოგიას აქვს ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაც, რომელიც ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე პაციენტების შვილოსნობას უკავშირდება. მედიკოსები ცდილობენ, რომ ასეთ პაციენტებს დაეხმარონ ყავდეთ საკუთარი ბიოლოგიური შვილები და საკმაოდ დიდი წარმატებებია ამ მხრივ მედიცინაშიც. შვილოსნობა ძალიან მნიშვნელოვანია ქალისთვის და მე პირადად მინახავს ბევრი პაციენტი წარსულში ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე, რომელსაც იმის გამო, რომ ეს დაავადება ჰქონდა, შვილოსნობაზე სამუდამოდ აქვს უარი ნათქვამი და ძალიან განიცდიდნენ ამ ამბავს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ, რატომ უქმნის ონკოლოგიურ პაციენტებში შვილოსნობა დედის ჯანმრთელობას საფრთხეს და რას სთავაზობს ასეთ დედებს მედიცინა. ჩვენი გადაცემის სტუმარია ქართულ-გერმანული რეპროდუქციული ცენტრის GGRC-ის დამფუძნებელი პროფესორი, პათომორფოლოგი, ემბრიოლოგი ქალბატონი ნინო მუსერიძე. როგორ ხართ ნინო პირველ რიგში? ძალიან კარგად. თქვენ როგორ ძანდებით? კარგად, მადლობა. თქვენი ყოველწლიური საერთაშორისო კონფერენცია წელს სწორედ ამ თემას ეხებოდა, ონკოლოგია და ფერტილობა. რატო გახდა ასეთი აქტუალური დღევანდელ რეალობაში ეს თემა? ალბათ იმიტომ, რომ ონკოლოგია განაჩენი აღარ არის. შესაბამისად, ადამიანმა შეძლო გაიმარჯოს საკუთარი ჯანმრთელობის და სიცოცხლისთვის ბრძოლაში და შემდგომ უნდა იფიქროს იმაზე, რომ მან გააჩინოს საკუთარი გენეტიკური შვილი. აქედან გამომდინარე, ალბათ ეს კონფერენცია სწორედ იმას მიეძღვნა, რომ ონკოლოგია უკვე დაძლეულია, ასე ვთქვათ, მით უმეტეს ის ონკოლოგიური დაავადებები, რომლებიც პროფილაქტიკით, პირველადი გასინჯვით, პირველ და მეორე სტადიაზე შეიძლება აღმოვაჩინოთ. შესაბამისად, ეს თემა აუცილებელია, რომ ონკოლოგმა განიხილოს. იცით, სხვა შორის მოხსენდა რამოდენიმე მოხსენება ონკოლოგების მიერ და აღმოჩნდა, რომ საქართველოს ონკოლოგების 35% ამაზე არ საუბრობს. შესაბამისად, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, რადგან ყველა ქვეყნის ჯანდაცვის სამინისტროში თუ ზოგადად მოთხოვნა ასეთი, როცა პაციენტი მიდის ონკოლოგთან და მას არ ყავს შვილი, ან განიხილება მისი შვილოსნობის უნარიანობა, ყოველთვის ჯერ მიდის რეპროდუქტოლოგთან, შემდეგ უკვე თანხმდებიან, როდის იწყება მისი ქიმიოთერაპია ან დასხივება. სამწუხაროდ საქართველოში ეს ასე არ არის. მინდა გითხრათ, რომ მე ჯერ კიდევ მარდალიაშვილის სამედიცინო ცენტრში დავიწყე ამაზე საუბარი და ჩვენ ერთად გავერთიანდით ონკოლოგებთან ერთად და ფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი ნაბიჯი იყო. მაშინ მე მესმის აბსოლუტურად მათი, რადგან იცით რა, მე ძალიან და ნამდვილად ეცეთ არის, მე მყავს პაციენტი, ბედნიერი პაციენტი რეალურად, რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ისინი არიბჯიან საკუთარი სიცოცხლისთვის, ისინი იბჯიან საკუთარი შვილებისთვის და მომავლისთვის. და როცა საუბრობთ ონკოლოგიაზე, აქ ხშირად შეხება გაქვს უკვე სიცოცხლესთან და ამ ბრძოლასთან და ძალიან ხშირად მესმის მათიც, რომ უფრო მნიშვნელოვნად თვლიან, რომ არის ამ პაციენტის სიცოცხლე, თუმცა ჩემთვისაც ყოველთვის, როცა მოდის პაციენტი და კვანძი აქვს ან რაიმე ონკოლოგიის საშროება, მაგ ყოველთვის ვეუბნები, რომ შენ ჩემთვის პირველი ხარ და ფერტილობას გადავდებთ, მაგრამ ეს დაავადება არის პირველი. მესმის იქიდან გამომდინარე, რომ ის პაციენტები არიან ჩვენი პაციენტები და არა მათი შვილები, რომელიც ჯერ არ დაბადებულან. აქედან გამომდინარე, ნახეთ, ყველაზე მნიშვნელოვანი ის ფაქტია, რომ როდესაც ონკოლოგიურ პაციენტს ეუბნები, რომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ შენს მომავალზე, ეს უკვე ნიშნავს, რომ შენ უკვე გაიმარჯვე. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ როდესაც ამაზე საუბრობენ და ხშირად იცით, ყოფილა ესეთი შემთხვევა, როდესაც მოდის პაციენტი და მეუღლე ეუბნება მაგალითად, რომ არა რა, ჯერ ვიმკურნალოთ და თუ გამოგვივა მე, იცით, ეს ძალიან ტკივნეულია თვითონ პაციენტისთვის, იმიტომ რომ შენ დაუშვი, რომ ის შეიძლება აღარ გადარჩეს და როცა საუბარია იმაზე, რომ მისი ფერტილობა შეინარჩუნონ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ახლობლების მხრიდანაც. ხშირ შემთხვევაში ის ჩვენი ერთი სიტყვა, რომ კი ჩვენ ახლა შევინახავთ კვერცხუჯრედს, გექნებათ და თქვენ შემდგომ გააჩენს თქვენ გენეტიკურ შვილს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე სტუდენტი მყავდა 18 წლის, როცა მას ჰქონდა ონკოლოგიური დაავადება საკვერცხის და ეს საკმაოდ ახალგაზრდაა, პრინციპში საკვერცხის კიბო და ასევე ბიჭებში სემინომები მაგალითად ძალიან ახალგაზრდა ასაკშია, ანუ 18-17 წლის ასაკში შეიძლება ჰქონდეთ და მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი, რომ შვილოსნობა შენარჩუნებული. ჩვენ საუბრობთ ზოგადად ონკოლოგიურ დაავადებაზე და თქვენ ახსენეთ ამ შემთხვევაში საკვერცხის კიბო და იგივე სემინომა.
სხვა ონკოლოგიური დაავადებების დროს ბევრად შესაძლებელია უფრო ვთქვათ რაღაცა დამარცხებაზე ვისაუბროთ, მაგრამ როცა ვსაუბრობთ კვერცხუჯრედის გამოტანაზე, ამ შემთხვევაში თუ ყოლიათ და არიან ესეთი პაციენტები, სადაც იყო საკვერცხების კიბო და ამ შემთხვევაში მაინც მოხდა აღნიშნული კვერცხუჯრედის გაყინვა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია ზოგადად მსგავსი ტიპის თემებზე და არის გარკვეული წინაპირობები, აუცილებელი მაგალითად სტიმულაცია, მაშინ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ კვერცხუჯრედის შენახვა გაყინვაზე. აი, ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენციაზე ისაკითხი იყო, რომ ჩვენ ვსაუბრობდით სწორედ იმაზე, რომ ფერტილობა, ანუ როცა ონკოფერტილობას ახება და მაგალითად ძუძუს კიბოს, რომელიც არის ესტროგენ პოზიტიური მაგალითად და ჰორმონ დამოკიდებული სიმსივნეების აკვერცხის კიბო, თუნდაც ის სიმსივნეები, რომლებისთვის სტიმულაცია რაღაც პრობლემას წარმოადგენს, სწორედ იმ საკითხებზე იყო, რომ არსებობს პროტოკოლები დღევანდელ დღეს. არსებობს პროტოკოლები, რომლის მიხედვითაც შეიძლება საერთოდ არ გამოიყენო არანაირი სტიმულაცია, არანაირი გონადოტროპინი, ანტიესტროგენით მართო ესეთი პაციენტი. ამიტომ ნახეთ, საუბარი უნდა იყოს ხოლმე ონკოლოგს, რეპროდუქტოლოგსა და დაავშოთ პაციენტ შორის, ანუ ერთობლივი, იმიტომ რომ ალბათ დაახლოებით 20% პაციენტებისა, ვინ ჩემთან მოდის, თავისი ინიციატივით მოდის, მით უმეტეს ახალგაზრდების სხვათა შორის, და ონკოლოგი ხშირად ეუბნება ხოლმე, რომ არა, ეს არ შეიძლება. დღევანდელ დღეს არსებობს IVM-ი მაგალითად, როცა არანაირი სტიმულაციით არ იღებ ამ ნატიურ ციკლში იღებ ჩვეულებრივად. ჩვენ არ გვჭირდება დრო იმისთვის, რომ დაველოდოთ მის ციკლურობას, უკვე შეგვიძლია პირდაპირ დავიწყოთ სტიმულაცია მაგალითად. ითვლება, რომ დაახლოებით 10-1000-მდე ესტროგენი არაფერს არ აკეთებს იმ დროს და ეს გამოდის 24 საათის მერე და შესაბამისად შეგვიძლია ის სტიმულაციები ვაწარმოოთ და ეს არაძლევს რაიმე ცუდ ფაქტორს და უშვათ თვითონ იმ ჰორმონ დამოკიდებული სიმსივნეების შემთხვევაში. ხშირად არის ხოლმე საუბარი იმაზე, რომ დაუშვათ გენეტიკური კვლევა მერე და ნახეთ, გაყინვის მეთოდიკა სხვადასხვა არსებობს. არიან მაგალითად პაციენტები, რომლებსაც სჭირდებათ საკვერცხის ქსოვილის გაყინვა. არის პაციენტი, რომელსაც ათესლის ქსოვილის გაყინვა შეიძლება. ქსოვილის გაყინვას ნელი გაყინვის მეთოდით აკეთებენ ძირითადად, მაგრამ ნახეთ რა არის პრობლემა საქართველოში. მეც მაქვს გაყინული დაახლოებით 10-15 პაციენტის ქსოვილი და მინდა გითხრათ, რომ პრობლემა არის შემდგომი ტრანსპლანტაცია. ჯერჯერობით საქართველოში ეს ტრანსპლანტაცია არ ჩაუტარებიათ. ამიტომ იმისთვის, რომ ეს ტრანსპლანტაცია მოახდინო, უნდა ჩამოიყვანო ისრაელიდან ექიმი ან თურქეთიდან ან სხვა ქვეყნიდან და ნახეთ, ყველა ტიპის ტრანსპლანტაცია, რასაც დავარქმევთ, ძირითად შემთხვევაში ეს ძალიან ძვირია. საქართველოში, სადაც სუროგაცია დაუშვათ არის და დონაცია არსებობს, ეს უფრო იაფიჭდება, მე მგონი, ვიდრე ფასთან მიმართებაში ვამბობ. და კვერცხუჯრედის გაყიდვა ბევრად უფრო მნიშვნელოვანი თემაა და ბევრად უფრო შესაძლებელია. ეს არ არის დაუშვათ მიუღებელი და ამას ჭირდება მაქსიმუმ 10 დღე. შესაბამისად, რაც უფრო მალე ვეტყვით, იმიტომ რომ ნახეთ, პაციენტი იკეთებს ოპერაციას, მერე ელოდება დიაგნოზს, მერე დიაგნოზის გადაწყვეტილებას, მერე უნდა შეფასდეს მისი მდგომარეობა და პროტო. აი ამ პერიოდში თავისუფლად შეუძლია მას შეინახოს თავისი კვერცხუჯრედები. აი, უცხოელი პაციენტები გაცილებთ უფრო მეტი მყავს ასეთი, ბავშვებიც მყავს ძალიან ბევრი ოსტეოსარკომით ასე შემდეგ და შესაბამისად ესეთი ახალგაზრდა ონკოლოგიურ დაავადება დღევანდელ დღეს კიდე უფრო ახალგაზრდა გახდა, ვიდრე იყო. სამწუხაროდ ძალიან გაახალგაზრდა და სწორედ რეპროდუქციულ ასაკში ხდება ყველა ის პრობლემა, რაც დღეს ვითარდება და მინდა გითხრათ, რომ ლიმფომების, ლეიკემიების, აი 31% არის ბავშვთა ასაკში და მოზარდთა ასაკში და შესაბამისად აი ესეთი პაციენტები მერე აი მართლა კარგავენ იმას, რომ მათ ეყოლებათ მომავალში თავიანთი გენეტიკური შვილი და მათთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არ ვიცი, მერა პაციენტებიც მყოლია, მით უმეტეს აი 20-21-24 წლის ძუძუს კიბოთი მყოლია პაციენტი და იმდენად დიდი მნიშვნელობა აქვს მათთვის, რომ მათ გაყინეს თავიანთი კვერცხუჯრედი, მინდა გითხრათ, რომ ისეთი ბედნიერები არიან ხოლმე, რომ აი თვლი, რომ მათ უკვე გააჩინეს თავიანთი შვილები, იცით, და ეს იმდენად, რა ვიცი, მნიშვნელოვანია როგორც ექიმისთვის, რამ ასევე მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გავტანდით, თქვენ ახსენეთ უცხოელი პაციენტები. საინტერესოა, თუ ყოლიათ ქართველი პაციენტები, ვინც ონკოლოგიური დიაგნოზით შვილი გააჩინა და რამდენი ასეთი პაციენტი. რა ხდება ონკოფერტილობის მხრივ საქართველოში? ნამდვილად ყოლია და იცით რა, დამსახურება სწორედ ონკოფერტილობასთან მიმართებაში არის თქვენი.
ანუ აი მედია, სოციალური ქსელი, ძალიან ბევრი საუბრობს ამაზე და ჩვენ სულ ვამბობთ, რომ ფერტილობის გადავადება არსებობს, ონკოფერტილობა არსებობს. შესაბამისად, იცით, ბევრი ადამიანი სოციალურ ქსელში კითხულობს, ბევრი ინტერნეტით მოდის, ძალიან კარგი ონკოლოგები, ახალგაზრდა ონკოლოგები, რომლებიც მუშაობენ ამ სფეროში, იცით, გაერთიანებული თუ არა ვართ ერთად, ხო? მათ ინფორმაცია აქვთ ამის თაობაზე და ისინი აგზავნიან ესე პაციენტებს. შესაბამისად, იცით რა არის? ხანდახან დაძალება სჭირდება ასეთ პაციენტს. ერთ-ერთი პაციენტი მყავდა მაგალითად, რომელმაც ლიმფომა ჰქონდა ჰოჯკინის და როცა მომმართა უკვე პრაქტიკულად აღარ იყო მასთან, ანუ აზოოსპერმია იყო და იცით რა მითხრა, იცით რა, მე მახსოვს როცა მითხრეს, რომ გაყინე სპერმა და მე ვარი ვთქვი მაშინო, რომ დაეძალებინათ ალბათ დღეს მე თქვენი პაციენტი არ ვიქნებოდი ესე, ანუ ასეთი სახითო, მაგრამ რეალურად ხანდახან უნდა დავაძალოთ, ანუ უნდა ვურჩიოთ არა. უნდა ვუთხრათ, რომ ეს აუცილებელია, სწორად დაძალება ალბათ არა, მაგრამ ალბათ უნდა სწორად აუხსნათ, რომ გადაწყვეტილება მიიღოს. როცა არის სხვადასხვა ტიპის პაციენტი, ხო? არის პაციენტი, რომელსაც ეტყვი, რომ სიმსივნე გაქვს და დამთავრდა მისი ცხოვრება, უკვე თვითონ დაასრულა ყველაფერი და ასე შემდეგ, მომავალზე არ ფიქრობს. არის პაციენტი, რომელსაც საერთოდ, ანუ რაც არ უნდა უთხრა, მაინც იბრძვის. შესაბამისად, გააჩნია ალბათ ვინ არის, ხო? ანუ ფსიქოტიპის გამომდინარე არის, ზოგი აუცილებლად წავა და გაყინავს, ზოგი იტყვის, რომ ანუ რა მნიშვნელობა აქვს, თავარია, კარგად ვიყო. აი ეს თავარია, კარგად ვიყო, უნდა ძალით გამოუშვათ მე მგონი. თუმცა გეთახმებით, რომ იმდენად შესაძლებელი გახდა დღეს მკურნალობა და არაჩვეულებრივი გამოსავალი არის იმდენად ბევრი, რომ ეს მართლაც არ არის განაჩენი და ეს აუცილებლად ძამნიშნავანია, რომ თვითონ გაითავისოს ადამიანმა, რომ ეს განაჩენი არ არის და რა თქმა უნდა მომავალზეც იფიქროს. კი, ნამდვილად მნიშვნელოვანია ცნობიერების ამაღლება ამ კუთხით, ნინო სწორად აღნიშნა, ზოგადად სამედიცინო სფეროს ერთიანება, რომ სწორად კონსოლიდირებულად მივაწოდოთ პაციენტებს ინფორმაცია, რომ თვითონ გადაწყვიტონ მერე რა არის მათთვის უკეთესი. აუცილებლად და იცით, აი ეს კონფერენციები, რასაც ჩვენ საუბრობთ, ეხა იყო ძალიან საინტერესო, იქიდან გამომდინარე, რომ აქ არ იყო მარტო ერთი სფეროს წარმომადგენლები. აი ძირითადად დააკვირდით, ჩვენც ახლა ყველა ექიმები ვართ და ყველა ერთი სფერო იკრიბება და ერთი და იგივე თემაზე საუბრობს. ხო, ანუ ერთი და იგივეზე არა, მაგრამ რა ხდება იმ სფეროში, რომელიც თვითონაც ძალიან კარგად იცით? აქ იყო წარმოდგენილი ონკოლოგები, მეანგინეკოლოგები, უროლოგები, ენდოკრინოლოგები და ყველა ჩვენ საუბრობდით იმაზე, თუ რა იქნება, ანუ კონსილიუმის თემა დღევანდელ დღეს საქართველოში დავივიწყეთ რაღაც ბორდის, ხო? თუმცა აი ეს ბორდი, რაც ონკოლოგიას ახლავს თავს, აუცილებლად უნდა იყოს რა, აქედან გამომდინარე, რომ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები საუბრობდნენ ამ თემაზე და ეს ზოგისთვის სიახლე იყო, ზოგისთვის მისაღები იყო, ზოგისთვის დაუშვათ დაგეგმა თავისი პაციენტთან მიმართებაში რაღაც უფრო განსხვავებული იყო. მოხსენდა სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლის ესე ვთქვათ მოხსენება და შესაბამისად იცით, რაღაც გააწყვეტილება მივიღეთ, რომ აი ესეთი კოლაბორაციის სახით უფრო ჯობია კონფერენციები, რომ ერთმანეთს გავაცნობთ, რა მიღწევებია რეპროდუქტოლოგიაში დაუშვათ და მეანგინეკოლოგიაში, როგორ მართავენ მერე ჩვენ პაციენტებს ის მეანები და რა პრობლემები უჩნდებათ მათ, თუნდაც დიაბეტის ფონზე რა პრობლემები, ბატონ რამასთან ზუსტად მაგაზე ვისაუბრებთ, რომ მომავალი ჯერ გვექნება ჰემატოლოგია და რეპროდუქტოლოგია, გინეკოლოგია, უროლოგია და მერე გვექნება აუცილებლად დიაბეტი, ენდოკრინული პათოლოგიები და აი ჩვენი სფერო. იმიტომ რომ ძალიან ხშირია დღესდღეობით საქართველოში. კი, ჩვენთან მოსული პაციენტების ალბათ 10% არის. კი. პაპილური კარცინომა, ფარისებრ ჯირკვლის და რეალურად როგორ მართავთ მე ამ პაციენტებს და ვისაც ჭირდება დაუშვათ თუნდაც რადიაქტიული იოდი. რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში ყოველთვის მულტისექტორული მიდგომა ყოველთვის გამართლებულია, მითუმეტეს ასეთი დიაგნოზის დროს, იმიტომ რომ ჩვენ ერთის მხრივ შევძლოთ, რომ რა თქმა უნდა გადარჩეს, გააგრძელოს ცხოვრება და ეს ცხოვრება მისი იყოს ბედნიერი, ყველაფერი ის, რაც მას სურდა, რომ ამისი მიღება შეძლოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამის საშუალება სწორედ ჩვენი ერთობლივი მოქმედება და კონსილიუმები, ერთობლივი გადაწყვეტილებები ახდენს ხოლმე, ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. თუ პაციენტს არ ჩაუტარებია პრევენციული ზომები, მანამ სანამ კიბოს დიაგნოზი დაისმებოდა, ბუნებრივი ამას ვერც მიმართავდა, დაიცვა დიაგნოზი, მაგრამ
დაამარცხა კიბო. Სურს შვილის გაჩენა, ხო? ასეთ დროს ინვიტრო განაყოფიერება არის თუ არა დაშვებული, ან რაიმე გამოსავალი ხო არ არის ეს? აი, რამე შემოკავებელი ფაქტორები ხომ არა? Ну, ვისაც პარტნიორი ყავს რეალურად, არ ყავს შვილი და დაუშვათ არაპირებდა, ან დაგეგმილი არ ქონდა ორსულობა და აღმოაჩნდა, რომ ონკოლოგიური და ანუ ონკოლოგიური ავადმყოფია და მას სჭირდება რაღაც პრობლემა, იცით რა. ხშირ შემთხვევაში ვურჩევთ, რომ ალბათ ემბრიონის გაყინვა ჯობია, ვიდრე დაუშვათ კვერცხუჯრედის. იქიდან გამომდინარე, რომ კვერცხუჯრედის გამოყინვის შემთხვევაში 85%-იანი ალბათობა არის გამოყინვის თემაზე და შესაბამისად გამოყინვის დროს მეტი ალბათობაა დაზიანების. თუმცა არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, რადგან ჩვენ არ ყინავ 1 და 2 კვერცხუჯრედს, ყინავთ ახლა მაგალითად ახალგაზრდა ასაკში, ვინც მოგმართავს ხოლმე, დაახლოებით 64 კვერცხუჯრედი გვაქვს გაყინული ერთ-ერთ გოგონასთან. შესაბამისად, ახლა 64 შვილის გაჩენას ის არ დააპირებს და ითვლება, რომ სტატისტიკურად 6 კვერცხუჯრედისგან გაყინულისგან შეგიძლიათ ერთი ბლასტოციტი მიიღოთ. ესე იგი, რომ დავთვალოთ, ძალიან ბევრი შვილის გაჩენა შეუძლია, კი ბატონო. შესაბამისად, ნახეთ, კვერცხუჯრედის გაყინვას კიდევ თავის პლუსები აქვს, ის რომ არ არის ემბრიონი და არანად გურებ ამას. შემდგომ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება გავაჩინოთ დაუშვათ 3 შვილი, მაგრამ აღარ გვინდოდეს 5, ხო? აქედან გამომდინარე, ესეც ძალიან ჰუმანურია, რომ კვერცხუჯრედს წინავ და არა დაუშვათ ემბრიონს. ამიტომ, რა ვიცი, თავისი გადაწყვეტილება მათია რეალურად, როცა ახალგაზრდა ასაკი, ანუ პაპილური კარცინომების შემთხვევაში დაუშვათ და ისეთი კარცინომების შემთხვევაში, რომელიც უფრო ახალგაზრდა ასაკშია და არ არიან დაოჯახებული ესეთი ადამიანები, ისინი უფრო ხშირად იყინავენ თავიანთ გამეტებს. მაგრამ როცა საუბარია ხოლმე ოჯახზე, ხშირად უფრო ემბრიონი იყინება, თუმცა მე მყავდა ერთ-ერთი წყვილი, რომელმაც გაყინა კვერცხუჯრედიც და ემბრიონიც, ანუ გააკეთა ზუსტად ის, რომ თუ დაუშვათ ის გააჩენდა ყველა შვილს, რომელიც მისთვის შეიქმნა, შემდგომში არ მომხდარიყო ან განადგურება, ან დაუშვათ მათი უტილიზაცია. ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ახლა ონკონფერტილობაზე, მაგრამ დაამარცხა ქალბატონმა ამ შემთხვევაში ონკოლოგიური დაავადება. რამდენად ყოფილა ისეთი შემთხვევები, როდესაც შენახული კვერცხუჯრედი უკვე არ განაყოფიერებულა მის ორგანიზმში და ამ შემთხვევაში საჭირო გამხდარა თქვათ სუროგაცია, თუნდაც თავისი დაავადების მიმდინარეობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის, ის გენეტიკურ შვილს, ესე ვთქვათ, ბავშვს მიიღებს, მაგრამ არა თავისი ფიზიოლოგიური ორსულობით. ანუ გააჩნია რა დიაგნოზით არის პაციენტი, ძირითადად ახლა ითვლება, რომ ძუძუს კიბოს ჩათვლით. 5 წელი, 7 წლის მერე აძლევენ ორსულობის, კი, დადგომის შანსს. შესაბამისად, უბრალოდ ნახეთ, არ განიხილებოდა საკითხები ძირითადად. პირველ მეორე სტადიაზე, ანუ საწყის სტადიებზე არ არის პრობლემა. მაგრამ აქ იყო საუბარი მეტასტაზური ტიპის სიმსივნებზე. მეტასტაზირებულ სიმსივნებთან მიმართებაში აქ სუროგაცია განიხილება, რა თქმა უნდა, მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ ამ შემთხვევაში მათ ყავთ თავიანთი გენეტიკური შვილი. ანუ მაინც ყველა ვარიანტში არის დადებით შედეგი. იქიდან გამომდინარე, რომ მას საკუთარი გენეტიკური შვილი ყავს. რამდენად არის ამ პროცესში, ანუ ონკოფერტილობასთან მიმართებაში ფსიქოლოგიური სამსახური ჩართული რეალურად და რამდენად აი ასეთ ტიპის კონფერენციებში, როდესაც ბორდი მსჯელობს, ფსიქოლოგები შემოდიან, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი კონსოლიდირებული ერთობლივი დახმარება პაციენტთან. Ну, მე ვისაუბრებ საკუთარ კლინიკასთან მიმართებაში, ჩვენ ბატონი ზურამ ხეიძე ყავს ფსიქოლოგი და მე ვფიქრი, რომ ეს არის ყველაზე დიდი, რა ვიცი, შენაძენი ამ ქვეყნად, რაც კი ჩვენს კლინიკას გაქვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პაციენტი არა მარტო ონკოფერტილობას, რეალურად რომ ვისაუბროთ ზოგადად რეპროდუქტოლოგიაზე და უშვილობაზე, ეს ბევრისთვის ფსიქოლოგიური პრობლემაა. აი, მინდა გითხრათ, რომ თავიდან რომ დავიწყეთ საუბარი და ვთქვი, რომ მე პრაქტიკულად ბედნიერი პაციენტი მყავს, რომ მინდა გითხრათ, რომ ფსიქოლოგიურად ეს ადამიანები ძალიან რთულები არიან, გაცილებით უფრო შეიძლება რთული იყოს მათთან ურთიერთობა, ვიდრე სხვა დანარჩენი ტიპის პაციენტთან, იმიტომ რომ უშვილობა კიდევ სოციალური პრობლემაა და საქართველოში მე მგონი ეს არა მარტო სოციალური პრობლემაა, ეს მთელი, არ ვიცი, საზოგადოების პრობლემაა, იმიტომ რომ ეს ადამიანები დათრგუნულები არიან ყველა შეკითხვით, რომელსაც მათ უსვავენ და ჩვენთან რო უსვავენ. ეს შეკითხვის დასმა იწყება გათხოვების დღიდან. ხომ არ ხარ ორსულად? ანუ არასდროს არავის არ მეკითხები მართლა ამ შეკითხვას, არავის არ უსვავს, ვიცი ზუსტად რამდენად ეს არის მტკივნეული.
რა საკითხი უნდა იყოს სულ პატარებიც რო არიან მაინც არის ანუ არ ვიცი ეს საქართველოსში რაღაცა სხვა ქვეყანაში რომ მიდიან მე მგონი ყველა მშვიდდება და ძალიან ბევრი პაციენტი რომელიც მოწდა მართლა საერთოდ არანაირი პრობლემა არ აქვს აი განიხილავ ყველაფერს და ვეუბნები რომ ძალიან გინდათ ალბათ შვილი ხო აი ძალიან და 16 წლის არის და აი რატო უნდა ვერ გავიქე შესაბამისად ვეუბნები რომ არ გჭირდებათ ეხლა ორ სულად რატო უნდა დარჩათ თქვენ იყავით ბედნიერი და მე გააჩენ შვილს თვითონაც პატარები არიან მაგრამ იმდენად საზოგადოებრივი წნეხის ქვეშ არიან რომ შეიძლება სულ არ უნდოდეთ მაგრამ აი შეკითხვებზე პასუხის გაცემა უფრო უჭირთ და აქედან გამოდინა ფსიქოლოგი კი აი ფსიქოლოგი რო იმუშავებს მათ მე აღარ ჭირდები მართლა იმიტომ რომ რეალურად ნინო ძალიან საინტერესოდ ისაუბრეთ უდაოდ ძალიან დიდი ინფორმაციაც იყო ჩემთვისაც და საზოგადოებისთვისაც და მე მგონი თავარია ის კულტურა შინაგანი ადამიანების ურთიერთ გარდაჭერა ზოგადად საზოგადოებაში წევრების და სამედიცინო ფაქტორების გაძლიერება ისაც თქვენ აღნიშნეთ ერთობლივი გუნდების ჩამოყალიბება და პოზიტიური ხედვა მიმართულებით რომ ყველაფერი კარგად იქნება და ადამიანის ამოწევა იმ ძიმე სტრესიდან არის ყველაზე მნიშვნელოვანი დანარჩენი ტექნიკური დეტალებია რომელსაც ეშურება ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გესურვებთ მადლობა თქვენ წარმატებებს